მე მყავს არაჩვეულებრივი სტუმარი და დიდი ხანია არ მინახავს თქვენთან ერთად შევიტყობ ნიკოლოზის სად მოგზაურობს როგორ მოგზაურობს ბარტყულაშვილი ნიკოლოზი ბარტყულაშვილი საიდან არიან ბარტყულაშვილები კასპის რაიონი ერთაწმინდიდან არის გვარიო მაგრამ ანუ უფრო ბოლნისის რაიონში პაპა და ასე შემდეგ ბოლნისის რაიონიდან რა პატარა გვარი ვართ. უჩვეულო ინტერვიუ მექნება, იმიტომ რომ არაჩვეულებრივი ადამიანი ხარ და ძალიან მიხარია რომ დღეს ჩემი სტუმარი ხარ. ნიკოლოზ, დავიწყოთ, საიდან უნდა დავიწყო, არ ვიცი. მსოფლიო მოქალაქე. რას ნიშნავს? შენ ხარ მსოფლიო მოქალაქე. განუმარტე მაყურებელს და გავაგებინოთ ვინ არის მსოფლიო მოქალაქე. მსოფლიო მოქალაქე ზოგადად ხა დედამიწაზე ვინც ვიბადებით, ყველა მსოფლიო მოქალაქეები ვართ. უბრალოდ ყველა ჩვენ თვითონ ვიზღუდავთ არეალს. რომ მაგალითად აი ამ ქვეყნიდან ვარ, ან ამ ქალაქიდან ვარ, ამ უბნიდან ვარ, ანუ სადამდე სიტყვი იქიდან რა უბნელი ხარ ესე გეკითხებია და იმ არეას განიხილო და შემდეგ და ჩვენ ახლა ამ ხელა სამყაროში ისედაც ერთი ბეწო პლანეტაზე ცხოვრობთ, მე ბავშვობიდან ვთვლიდი რომ ვარ მსოფლიო მოქალაქე, ამ დედამიწაზე დავიბადე რა, ანუ ერთი ბეწო პლანეტაზე ვარ, ერთი ისედაც და მაგრამ მე უკვე საბუთიც მივიღე დამაჯილდოვეს და ანუ ესე უბიზოთ დავდივარ მთელ მსოფლიოში და ნუ მსოფლიო მოვლილი მაქვს უკვე როგორც იცი ნიკოლოზ, მე პრეტენზია მაქვს მსოფლიო მოქალაქეობაზე და აუცილებლად უნდა დამეხმარო, იმიტომ რომ შემოვიარე მთელი დედამიწა, ნუ ახლა ყველგან არა, მაგრამ ნუ ძალიან საინტერესოა შენი ცხოვრება. ჩვენ შორის შეიძლება ის განსხვავებაა, რომ მე ძალიან არ მიყვარს მოგზაურობა. შენ ამისთვის დაიბადე. მე რაღაცა მაქვს რა, მატორი მაქვს ეგეთი რაღაცა სუმოძრაობა. სად გაიზარდე? თბილისში. აი თბილისიდან პირველი ქალაქი სადაც წახვედი. პირველი თუ ქვეყანა, მოდი ქვეყანაზე გადავიდეთ. ხო, ანუ ოფიციალურად მე თვითონ რო დავიწყე მოგზაურობა, ანუ როცა პატარა ვიყავი და მშობლებთან ერთად და რაღაც გარშემო მეზობელ ქვეყნებში ეს ცოტა სხვა ამბავი იყო. მოგზაურობა რო დავიწყე, ლინკავი კუნძული არის ესეთი მალაიზიაში რა, ანუ ესე რომ მივედი, მეთქი რა შეიძლება შორს გამიშვით რა, ეს მომენტი იყო რა. და ლინკავიდან დავიწყე ანუ მალაიზიიდან რა სიტყვით და ჩახვედი მერე იქ მოვიარე მერე იქიდან ჩინეთში მქონდა რაღაც ტური მერე ნუ რაღაც ესე გარშემო რაღაც პირველ გასულაზე რაღაც 5-6 ქვეყანა მოვიარე მერე ჩამოვედი საქართველოში მეორედ რო გავედი უკვე 37 ქვეყანა უკვე ანუ უწყვეტლივ მერე მესამე გასულაზე უკვე ანუ წავედი ერთ სიტყვით და მერე როგორც მახსოვს ანუ ადრე რო ვიყავი თქვენ გადაცემაში მაგ დროს 121 ქვეყანა მქონდა უკვე მოვლილი მაშინ უკვე ნათქვამი მქონდა და ეხლა 182 182 ეს ცოტათი ტემპი კარგად მიდიხარ თუ არ მე როგორც იცით ანუ თქვი რომ ანუ ამოწურო მოგზაურობა ანუ მოვიარე მსოფლიოს გარშემო ყველა ქვეყანაში იმიტომ არის რაღაც რამოდენიმე შეიძლება ქვეყანა დარჩენილი რომელიც აი უდაბნოს ქვეყნები როა მიბმული და იქაც ბედუინები იქაც იგივე ქვია და არაფერი არ ხდება ანუ მე ღრმა ქვეყნები მიყვარს ხოლმე შესასწავლი ქვეყნები და ეს საცხოვრებლად გავჩერდი ბოლო პერიოდი ამერიკაში, იმიტომ რომ დიდი ქვეყანაა, ვებერთელა რაღაც ძალაუფლებით და მინდოდა ღრმად შემესწავლა და რამდენ შტატში 50-ვე შტატი თავისთავად. მოიარე. კი, 2019-ში მოვიარე 50-ვე შტატი, მე 2020-ში უკვე, ნუ მანქანით, ანუ სხვადასხვა სტილით მოვიარე რა და ყველა ქალაქში მე ვერტფრენით დავფრენ, ანუ მე ისაც მოქვს, ანუ ვმართავ რა პატარა PPL-ს ეძახიან ესე, ნუ შენ თორემ მართავ ხო და ვერტფრენით მე გარშემო გეიმებით ანუ ღრმად შევისწავლე რასაც ქვია და ჩემი აზრით შეიძლება არ არსებობდეს მსოფლიოში ესეთი ადამიანი რომელმაც ანუ აი ამერიკის ტერიტორიაზე ყველა შტატში იცოდეს სადრა ჩანჩქერი, სადრა ტბა, სად რომელი გზიდან რა სადრა ნუ ან ყოველ შემთხვევაში ანუ აი სულ მოძრაობაში ვიყავი იქ და გაჩერებითაც გავჩერდი საცხოვრებლად რაღაც პერიოდი თქვა ნიუ-იორკში ცხოვრობდი, მე ფლორიდაში, მე კალიფორნიაში, ორეგონში, ნუ ესე რაღაც წელებში ცოტა დიდხანს სადაც ვიყავი და იქიდან დავდიოდი, მაგრამ მოძრაობა რა. ნიკოლოზ, ერთი რამ მინდა ძალიან კითხო. ნახე, ყველა ადამიანს ეხლა შინაგანად გეჯიბრები, ნეტა მე რა მაქვს ისეთი. მე ხო გახსნილი ადამიანი ვარ, ამიტომ ყველაფერი უნდა გითხრა. ნახე, ყველა ადამიანს აქვს რაღაცა მიდრეკილება. აი სურვილი მოგზაურობა, ცხოველების სიყვარული, ფეხით სიარული, გადაცურა, გადმოცურა, რეკორდი დაამყარა. აი რა ფსიქიკაა ეს? რა ტიპი ხარ?
ანუ ერთ ადგილზე ვერ ჩერდები, გინდა შეისწავლო, აი ცოდნა გინდა მიიღო, როგორ რა ვინახარ? რატო ვარ საერთოდ? რატო ხარ მე ბოლოში? ანუ მე ბევრჯერ ფიქრობ ხოლმე თავისთავად, ეხლა მე ცალკე ასტროფსიქოლოგიის იმას გავდივარ ხოლმე, ესე ყველა მეცნობს ასტროფსიქოლოგიად, რა პირადად ვისაც ვესაუბრები ხოლმე, იმიტომ რომ სულ სწავლობ ხალხს და ჩემ თავსაც და ასე შემდეგ. ჩემი აზრით ყველა ვინც დავიბადეთ, ვართ შინაგანად მოგზაურები, აღმომჩენები ვართ, რომ რაღაც ახალი აღმოვაჩინოთ, რაღაც შევისწავლოთ. უბრალოდ მოგზაური ადრე სხვანაირად იყო, მაგალითად იტალიიდან მარკო პოლო წავიდა ჩინეთში და მაშინ სხვა მანძილები და სხვა სიტუაცია იყო და მოგზაური იყო, მსოფლიო მოგზაური იყო და ვაუ ესეთნაირად. მერე გაიზარდა მასშტაბები, თქვათ იქ მაგელანი, ისიც ასე შემდეგ და ეხლა ისეთი მარტივია, თუნდაც მე რომ 15 წლის წინ მოგზაურობდი და 20 წლის წინ სრულიად კიდე სხვა მომენტი იყო და ეხლა უკვე ძალიან გამარტივდა. შინაგანად ყველა აღმომჩენები ვართ, უბრალოდ გააჩნია საკითხები, გააჩნია რაღაც და მე უბრალოდ ბუნება მიყვარს, ხალხი მიყვარს, ხე მიყვარს, ქვა, ცა და რამდენი წლის ხარ? რაღაცა შევისწავლო რა. დედამიწის დროით 37. მზის დროით? მზის დროით რაც შეადარებ გააჩნია რა. ეს ხო შედარებითია ყველაფერი, ჩვენ მზის სისტემაში ვცხოვრობთ. სხვადასხვა ასაკი გაქვს? სხვადასხვა ასაკი გამოვა გააჩნია რა შეადარებ. მაგალითად, მთვარე და დედამიწის დროის შედარებით სხვა რაღაც გამოვა, ვთქვათ, მთვარეზე რო ვიყო. ყველა ასაკი იცი? არა, ყველა ასაკი ისი არ ვიცი, იმიტომ დაანგარიშება უნდა ყოველ შემთხვევაში დედამიწა როა შედარებული მზესთან. მაქედან არის ჩვენი დროის სისტემას და საათის და ყველაფერი ცირკულაცია აღებული რა, ერთი შეკითხვა მაქვს, ეგოისტი ხარ? ალბათ ყველა ეგოისტი ვართ რაღაცა. არა, ალბათ და ეს რიტორიკული კითხვა არ არის ეს. ეგოისტი ხარ თუ არა? ვარ. ვიცი რომ კაცთ მოყვარე ხარ და გიყვარს ადამიანები. მაგაში ვარ ეგოისტი. მაგაში ხარ ეგოისტი. ხო, იმიტომ სიყვარულის ძალიან დიდი ის მოზღოვება მაქვს, ბუნებისგან და სამყაროსგან ვიღებ და მინდა რომ ეგოისტურად, რასაც ქვია, ყველას უყვარდე და ყველა მიყვარდეს და ასე შემდეგ და ყველასთან ეს ვარიგებ სიყვარულს რა, ეს არის ჩემი სიყვარულს. იცი რა, სწორად გეჯიბრებოდი თურმე, სწორად გეჯიბრებოდი, უფრო ღრმავდება ჩემი ჯიბრი ახლა შეერთად. მეც ესეთი ვარ, მიყვარს ადამიანები. იცი რა, რატომ არ გინდა ვინმესთან ერთად იმოგზაურო? არ მინდა, არა, მინდა. უბრალოდ ძალიან რთულია რიტმების შეზავება. და მე დროთა მანძილზე ერთად როცა მიდიხარ ადამიანთან, ყოფილი რაღაც პერიოდულად, მაგრამ როცა ერთად მიდიხარ, სალაპარაკო თემა გინდა საერთო ბევრი რაღაც მომენტი და მე რო ძალიან ბევრ რაღაცაზე მაქვს უკვე შეხება, ის ამ ადამიანის დაწევა ძალიან რთულია. მე სხვა ამატორი მაქვს და სხვანაირად. არ შენ ვერ ეწევი თუ ისინი ვერ გეწევიან? რიტმში ვერ მეწევიან მოგზაურობის დროს, იმიტომ რომ თუნდაც აი ადამიანს თქვათ ძილი უნდა თქვათ სტანდარტულად რავი 6 საათი ზოგს 8 საათი, რაღაც ესეთი. რამდენი საათი გძინავს? მე რაღაცაზე თუ ანთებული ვარ, ფიზიკურად ვერ მძინავს. აი მაგალითად სადღაც აი ადრე მაგალითად იყო ხოლმე ესე ლოს-ანჯელესიდან ნიუ-იორკში რომ მივდიოდი, ხო, თქვათ არის თქვათ 3 დღე, ხო? გადაბმულად, სანამ არ მივალ, აი მიზანი რომ მაქვს, უნდა გავაკეთო და როცა ეს მიზანი აღარ არის ან რაღაც, მე შემიძლია ჩაულებრივ ადამიანებით მეძინოს რა, ადამიანებით გეძინოს. ხო, ესე რა. ცოლი, შვილი? არა, მადლობა. არა მადლობა. ხო, რომელი ცოლი გაგიძლებს, უწასული ხარ და რატო ვერ არჩიე და შეარჩიე? შემოიარე მთელი ქვეყანა. როგორ შენი მოსაწონი არავინ არ გაჩნდა? მოსაწონი ადამიანები ხო მარტივად მიყვარდება და სიყვარულის უბრალოდ ჩემებური ვერსია მაქვს, რომელსაც ადამიანები არიღებენ და გეტყვიბარებ რა. მიხარი აბა? სიყვარულის ახსნა ახლა ხო არის საპირგზელოებში ბევრს ხსენია რაღაც რა, მიჯნური სიყვარული, მეგობრული სიყვარული, დედაშურული და ასე შემდეგ და მე ადამიანები ეგრევე მიყვარდება, ბავშვი, მოხუცი, კაცი, ხალი, მიყვარდება ადამიანები და მე ძალიან ბევრი ვიფიქრე ამაზე, რომ რა არის ესეთი სიყვარული რა და სიყვარული ჩემი აზრით არ ითარგმნება, არ იცვლება, სიყვარული არის ერთნაირი და მე სიყვარულს როდესაც ემატება სხვა გზნობები, ის სხვა გზნობები ქმნის სხვანაირს. მაგალითად, სიყვარული და ლტოლვა, სიყვარული და ეჭვიანობა, სიყვარული და ვთქვათ მზრუნველობის, აი სხვა გზნობები ქმნის სხვანაირს ჩემი აზრით და მე მაგალითად აი გოგონა რომელიც ვთქვათ მიყვარს და მე ვთქვათ სხვა გოგონას გავიცნობ მიყვარს და ის მეუბნები რომ მიყვარს ადამიანი რა ვიცი ახლა ხო რა ესეთნაირად ვარ და ამაში ვერ მიგებენ რა. ამიტომ ყავდა 3 ცოლი. დროზე გავჩერდი თუ არა, ესე მიყვარდა სამყარო. ხო და რა ვქნათ ახლა ვისაც სიყვარული შეგვიძლია გაგვიშვით ხალხო რა.
ოჯახი მაინტერესებს ოჯახში რას გეუბნებიან. ეხლა უნდათ ხო? ოჯახიც ნათესავების ყველა თავისთავად, მაგრამ მე ბავშვობიდან ცოტა ისე ჯიუტად იმაშვრები ხოლმე რაღაც რომ მე მინდა რომ გეკითხებიან ხოლმე? ხალხისთვის კი როგორ არა თავისთავად მეკითხებიან კი არა, არ არსებობს ქართველი გავიცოდა პირველ მაგაზე დიდი ხარ უკვე და უნდა დაოჯახდე და უკვე რა, ყველა აპირებ საერთოდ? მე არ ვაპირებ, არ მაქვს გეგმაში რა კუთხით, იმიტომ რომ მე ხო როგორც გითხარით, კაცობრიობა მიყვარს და მე ვფიქრობ, რომ მოდიშთა თვალის მოხსნე. მე ვფიქრობ, რომ იმხელა რესურსის ადამიანი ვარ, რომ მინდა რომ ბევრისთვის, ბევრი ოჯახისთვის ვიცხოვრო და არა ერთი ოჯახისთვის, ორი ოჯახისთვის. რა ვიცი, ჩემი პირადი ის არის, რომ გასაგებია მიზანი შენი. აი მართლა გულწრფელად დამაინტერესა. ძალიან იქ მამოძრავებელი. ხო, აი რა მიზანი გაქვს? ბავშვობიდან მქონდა ეს მიზანი, რომ სოფლიო უნდა შევცვალო, ჩემი მისიათ ესე ვგზნობ, რომ სოფლიო უნდა შევცვალო უკეთესობისკენ და ორი რაღაც მიმართულება მაქვს მარტო. ეს არის ჯანმრთელი ცხოვრების წესის ცხოვრება და ზრდილობიანი ცხოვრების წესის ცხოვრება. ეს არის აი უმნიშვნელოვანესი, რითიც მინდა რომ შევცვალო სოფლიო. და ამის გამო დავიწყე მოგზაურობას, ხალხით შესწავლა, ფსიქოლოგია, ეზოთერიკული საკითხები, ყველაფერი, რომ მე ჯერ შევისწავლო ეს ყველაფერი, რომ მე რაღაცა წვლილი შევიტანო ამ რაღაც ცვლილებებში. და რო ვერ შეცვლი? ყველა უცვლით. ცოტ-ცოტათი, ოღონდ გააჩინა ვინ რა დოზით. რიტორიკა ცოტა. უამრავი ადამიანის ცხოვრებას ცვლი და პოზიტივს აძლევდა, ოპტიმიზმს და ასე შემდეგ, ხო? მაგრამ სოციალური ქსელი აგრესიული ტალღები თან საშინელი ეხლა როა ესეთი არ ყოფილა მომავალ წელს უარესი იქნება ეგრეა მაგრამ ჩვენ ხო ჩვენ სასანო შენ ხო ნიკოლოზ გეჯიბრები იცოდე და ვიცი და ზუსტად მაგას იძახი რომ ჩემს პოსტებსაც გადახედო მხოლოდ და მხოლოდ პოზიტივზე ვაკეთებ აქციებს ვერ განა რაღაც ვერ ვამჩნევა უბრალოდ პოზიტივით უნდა გადავლახოთ ხო ხო მაგ მართლებით ვიდიხარ ხო მაგრამ ნახე მე რა დავიწყე იცი სწავლება დავიწყე საკუთარი გამოცდილებიდან ოღონდ უნდა მიხვიდი აქამდე აი მაგალითად ხდება რა უწყინარი საოცრად უწყინარი ვიდეო ჩავწერე ჩემმა ვაშლმა მოისხა და ვიყავი ბედნიერი და ეს ბედნიერება მინდოდა გადამეცა ხალხისთვის კომენტარებში ნეტაშე რომ მეტი საქმე არა გაქვს და რაღაცა გეტყვი მინიმუმ ლანძღვა და რას მივხვდი იცი იმ წუთში იმ ადამიანმა გამოუშვა პარი ანუ აგრესია გადმოანთხია და მივხვდი რომ ვუშველე. ეხლა რაც არ უნდა თქვან, რაც არ უნდა დაწერონ, აი ჩვეულებრივად ვკითხულობ და არ ვიღებ. არ მინდა და არ ვიღებ და საოცარი განწყობა მაქვს. არ მგონია რომ მტერი მყავს. იცი რატო? არ ვიღებ. ეგ არის. შენ იყავი. აქედან წდება ყველაფერი. აბარა რამდენი ხანია რა ჩამოხოდი საქართველოში? მეოთხე დღე არის. მეოთხე დღე. ეზოთერიკა ახსენე. აუცილებლად უნდა გკითხო. ბოლომდე გჯერა? ანუ ეზოთერიკა ხო ცოტა საერთო ის არის, ანუ ეზოთერიკაში არის ბევრი რაღაც მომენტი, იქ რაღაცა ასტროლოგია, ნუმეროლოგია, რაღაც ქვის და ასე შემდეგ და რაღაცა. ანუ ჯერავს როგორ ეს ანუ სარწმუნოებაც არ არის ეს არის ანუ პრაქტიკა დაკვირვებებიდან მაგალითად ვეფხვის წელიწადში რო ხარ დაბადებული იმიტომაც ხარ ეს ოპტიმიზმი ისე ვერძი და ასე შემდეგ და ანუ მეც ვეფხვის წელიწადში ვარ დაბადებული ცოტა პატარა ვეფხვი ვარ ხო ანუ არის რომ ანუ აკვირდები მე და შედარებებს აკეთებ რა როგორ რო აი ხლა მაგალითად კურო ხარის წელიწადში დაბადებული ჩემსავით ვერ იმოგზაურებს ფიზიკურად იმას გამოძინება უნდა კარგად მომზადება კარგად ანუ ეს ხდება და ანუ ეს პრაქტიკები გინდა არ გინდა გაჯერებს რა რამდენად ზუსტია? ძალიან ზუსტია ჩემი აზრით. იმიტომ რომ შეიძლება ცოტა გაქვს ამ ადამიანზე ინფორმაცია და აი მაგალითად მარტო თვე იცოდე, წელი იცოდე, რიცხვი იცოდე, მაგრამ იქ ხო ბევრი რაღაც დეტალებია ის ღრმა რაღაცებში. მაგ ყველაფრის ზევით არის კიდე ფსიქოლოგია და თუ ორი სიტყვით გეტყვით არის ნახე როგორ რაღაც არის ანუ ასტროლოგია ზუსტად მოქმედებს მაშინ როდესაც ადამიანი ჯერ განვითარების გზაზე არის და როგორც აი რომ ავიღოთ რატო არის ცხოველებთან შედარებული რომ ცხოველები მოქმედებენ ინსტინქტით მაგალითად ჭამა უნდა ჭამა თქვა სექსი თქვა ანუ რაღაც აი სურვილები დაებადა და აკეთებს და ადამიანმა შეიძლება მაგალითად რომ ელოდები რომ შენთან სტუმრად უნდა მოვიდე და თქვა ჭამა გინდა მაგრამ ელოდები რომ ნახევარსაათში მოვა და მოდი ერთად შევჭამ უკვე შენ იღებ გადაწყვეტილებას ანუ რაც უფრო ვითარდება ადამიანი მით ნაკლებად ზეგავლენას ახდენს ეს გარემო ფაქტორები თორე შინაგანად რაც დავიბადეთ ის თვისებები რაღაცები მოყვება სულ ეს არის და ეს ხო რატო კითხე იცი რომ გჯერა თუ არა თქო უბრალოდ ასაკით ნუ უკვე საკმარისი ცხოვრება გავიარე დღეს სოციალურ ქსელს რო გადაავლო თვალი
აი ყველა მეორე არა, მაგრამ ყველა მეხუთე ხელში უჭირავს ტაროს კარტი და წინასწარმეტყველებს. ანუ ეს ვიგულისხმე და ნახე იცი რა არის ის რომ საშიში სიტუაცია იმით ის რომ ჩვენ გვასწავლიან ეს გააკეთე ერთგვარი ზემოქმედება ადამიანებზე ხო ადრე რაღაცის მჯერო და მე უკვე ეს გადაფასდა და ასე შემდეგ რატო კითხე გჯერა თუ არა უსმენ აი ქონია ესეთი რაღაცა რომ ეხლა მე არ უნდა გავფრინდე ეხლა მე არ უნდა წავიდე ეხლა ცუდი დღე მაგ და უნდა დავიჯდე დარგა აი ამას გეკითხე არა თავისთავად ნახეთ როგორ რაღაცა ის ყველა საკითხი არა თეორიულად არა პრაქტიკულადაც იმიტომ რომ მე პრაქტიკოსი ასტროფსიქოლოგი ვარ ანუ მე წიგნებიდან და ანუ ეს ამ კუთხით არა მე ხალხ თელი ცხოვრება მოგზაურობ და ადამიანს მე ვაკვირდები წლების მანძილზე რა როგორ და მაგათ რამდენი ხანი უკვე გიცნობ და რო გაკვირდები და ეს დაკვირვებებით ვაკეთებ ყველაფერს მაგრამ როდესაც მარტო დოგმებით სიტყვაზე ვიძახი რომ აი თქვა ყველა ვერძი ერთნაირი ხო არ არის და ყველას იქ ბევრი რაღაც ფაქტორები არის ხო აი აქედან გამომდინარე მე თუ ღრმათ არ შევისწავლი ადამიანი ისე ანუ არაფერს არ ვუბდები ჯერ ერთი და მეორე ერთი ყველა საკითხი ყველა ეზოთერიკული საკითხი აქვთ გადაქცეული მატერიალური და მკითხაობის სახით და მაგიტომაც არის თუნდაც რომ მე რაღაც გაურკვევლობები არის ხარ როგორ შეიძლება ყველა მაგალითად კუროს 4 შაბათს ქონდეს რაღაც უდი დღე ხო სიტყვაზე ვიძახი და თუ არის ესეთი საკითხები თუ ღრმათ არ იცი ჯობია არ შეეხო ეხლა ჩინური თუ არ იცი როგორ უნდა თქვა რომ აუ ის რაღაც ავაგან რაღაც ესესი არ არის ან ეს ჩვენთან ღრმა დეტალები არის ხო მაგრამ ეს ნენელა განვითარება და განათლების მომენტია რომელიც ჩვენებურად უნდა ესადოს ხო აი ნახე ეხლა რა დასკვნა გამოვიტანე ოპტიმისტი ხარ კი აუცილებლად მეც საოცრად ოღონდ კიდე სხვადასხვა მიმართულებები ქონია ამ ოპტიმიზმს მივხვდი ხო აი მე რაღაცეების არ მჯერა მაგრამ ძალიან ოპტიმისტი ვარ და სხვა შორის აი ასტროლოგიაზე უნდა გითხრა ჩემი ყველაზე დიდი მიღწევა აუცილებლად გამოგადგება ჩვენ პერიოდში ხელით ვიწერდით ჰოროსკოპებს იმიტომ რომ არ იყო დაბეჭდილი აკრძალული იყო და მახსოვს ორ თაბახის ფურცელზე მქონდა ჩამოწერილი ჩემი უარყოფითი თვისებები რაც ასტროლოგია მითხრა და დავიწყე ამაზე მუშაობა რომ მე ეს უარყოფითი თვისებები არ უნდა მქონოდა. წავედი არა, უკან დავბრუნდი თევზების, იმიტომ რომ ახლოსა ვარ თევზებთან. მერე ის შევისწავლე რა უარყოფითი თვისებები მაქვს. აქ თევზებს. და აი ესე ნელ-ნელა ყველა ნიშანში და აი ჩემით მივხვდი, მე არ ვიცი ასტროლოგია. ვაკეთებდი პროგნოზებს ოღონდ ეს უფრო ფსიქოლოგიური იყო, იმიტომ რომ მე არ მჭირდება ადამიანზე დაკვირვება, ისევ ვცნობ. შეიძლება ამბიციური განაცხადია, მაგრამ პრაქტიკამ ბევრი მაჩვენა. იცი რა მაინტერესებს? შენი მომავალი. განჭვრიტე თუ დაახლოებით იცი, როგორ იზრდები, როგორ მოხუცდები და ასე შემდეგ. ანუ აი განჭვრიტე კარგად თქვი რა, განჭვრიტის შემდეგ მე არის თვითდაჯერებულობა. ანუ არ ვიცი რატომ, მაგრამ რაღაცაზე რა ავენთები და თქვა და განჭვრიტე თუ ეს ინტუიცია თუ რას დავაბრალო არ ვიცი, მაგრამ რაღაცა თქვა მომაფიქრდა, მე ამას მივიჯერებ და მე ესე ხდება. ანუ ყოველ შემთხვევაში ჩემი აზრით, ანუ მაგითი ესე გავიძლიერე ჩემი თავი. პერიოდი მქონია, როდესაც მაგალითად ჩემს გარშემო ცოტა სხვა სტილის ხალხი მოძრაობს და აი მაგაზე ეს არ გამოდის და რაღაცა ცოტათი გწევენ რა ერთ სიტყვით, მაგრამ მე ისევ როგორც კი მარტო მე ჩემ თავთან ვარ, გამიძლიერებია და რაღაც აი ისეთი გაურკვეველი რაღაცები გამიკეთებია, რაც ამ ფიზიკურად ანუ არ უნდა ხდებოდეს. რაც რავი რა. ხო, მაგ მჯერა, იმიტომ რომ მეც ისეთი ლაბირინთები გავიარე, რომ ეს იყო ჩემი თავდაჯერებულობა, ოღონდ არიან ადამიანები, რომლებიც აჯერებენ თავიანთ თავს სრუდამაჯერებლობები, რაც არა ჯანსაღად უნვითარდებათ მერე. იმიტომ რომ ბევრ ადამიანს შევხვდი ესეც, რომ აი დაიჯერა რომ ჭკვიანია, დაიჯერა რომ ამას აკეთებს, დაიჯერა რომ სწორად აკეთებს და ფაფუ, აღარ არის. ნიკოლოზ, რა მაინტერესებს? ის მითხარი იმ კითხვაზე გამეცი პასუხი. რას ხედავ 10 წლის შემდეგ, როგორი ხარ?
ვინ ხარ, სად ხარ? 10 წლის შემდეგ ალბათ უკვე რაც დამიგროვდა ჩემი ტრანსფორმაციები განვიცადე ხო ბევრი რაღაც სოფლიოს რაღაც შესწავლის პერიოდში და მე ამას უგავაგრძელებ თავისთავად მაგრამ ძალიან მინდა უკვე რომ უკვე ნენელა ხალხს გადავცეს რაღაცა ცოდნა შეიძლება რჩევასავით არა მე უფრო ეს კონკრეტიკები არა სკოლასავით ესე არა მე ხო თან უნდა ვიმოძრავ ან შეიძლება ეს იყოს ინტერნეტი და ასე შემდეგ მაგრამ ეს რაღაცები გადავცე უბრალოდ როგორც ის სხვა მხარეებსაც რო შეხედონ და არა ის რომ რაღაც რო ეუბნებიან რომ მაგალითად სიტყვაზე ვიძახი. ხო, მაგრამ საფუძვლიანად თუ არ გადაიცი, ხო იცით ხალხი? თავისთავად, მაგრამ ანუ ეს მსმენელებიც როგორც იცი, წლებთან ერთად ხო ადამიანის სტილისტიკა რაღაც სხვა ეტაპებზე გადავდივართ და ჩემი ეტაპი, ჩემი აზრით არის, აი მაგათ რელიგიური არ ვარ, მაგრამ რელიგიური იყო, აი ბერად რო აღიკვეცებიან, ხო იცით, აი სხვა აი რაღაც ესეთ სტილში მე ჩემი რაღაცა მეთოდიკები მაქვს, ჩემი განკურდვის მეთოდიკები, წყლით, ჰაერით, რაღაცა საკვების რაღაც დეტალები, რომელიც ადამიანის შემიძლია სრულიად გარდავქმნა იმისგან ანუ ფიქრებიდან დაწყებული და რაღაც მომენტები აქვს ერთ სიტყვით ჩამოყალიბებული რომელიც მე მინდა რომ ან მაგ მიმართულებას მივყვე უფრო რა რა იგულისხმება მასშტაბები რომ გავადიდო რა სოფლიოს მინდა მივწდე რასაც მივაწდო ხმა რა იგულისხმება რელიგიური არ ვარ ეს იმას არ ნიშნავს რომ ღმერთი არ გწევს ალბათ მოწმუნე ვარ რელიგიური არ გასაგებია ჩემთვის დიდი სხვაობაა ეს დავაზუსტე მეც მივხვდი რა მინდა იცი გითხრა ადამიანები რომლებიც გაღიზიანებენ ხო არის კი გვიყვარს მაგრამ აი ადამიანი რომელიც არ მოგწონს რა თვისებაა ის რასაც ვერ არ პატიებ ან არ გინდა ისეთ ადამიანთან ურთიერთობა ესე ალბათ არ არის უბრალოდ იყო ხოლმე რაღაც პერიოდულად მაგრამ მე რაღაცები მივიღე უბრალოდ თორე არის მაგალითად რომ მე როგორი რიტმისაც ვარ აი დაგვიანების რაღაც ადამიანები რომ ანუ ხარ ხო ნუ ჩემთვის ანუ რო შეხვედრა მოქვს აი ადრე მოვდი რაღაცა ეს მომენტი რა ანუ რო რაღაცა მიზეზები და თავის მართლება ხო ეს ჩემთვის სხვანაირ რაღაცა ადრე მოხვედი და ეს გამიკვირდა კი ანუ ესეა იმიტომ რომ მე რაღაც გზაში რაღაცა შემემთხვა ესა ყველაფერი უნდა იცოდა ფეხითაც რომ მოხვიდე უნდა მოხვიდე რა ეს იცი რატომ მოხვედი ადრე მოხვედი იმიტომ რომ ესეთი ხარ მოწესრიგებული მე კიდე მოგატყუე უფრო ადრე დაგიბარე რომ ის არა ქვია არ დაგიხარო აგვიანებენ ხოლმე და რო არის საკითხი ხო ესეა რა ანუ ლავირებას ვაკეთებ ჩაცმა გონო ნუ მოკლედ ძალიან ესეთი გაოცებული ვიყავი მაშინ სხვანაირად გეცვა როცა ჩემ გადაცემაში მოხვედი დღეს ჩემ სტილში გაცვია მაშინ შლაპით ვიყავი და მაშინ ნიქს ენერჯით გამომაცხადე და არასახელი გვარით ანუ მოგზაურობის იმაში რო ვიყავი ხო ბარტყულაშვილი საიდან არის ეს გვარი რატო ბარტყი როგორც აი არ ბარტყიდან მეგონა მეც მთელი ბავშვობა ესე მეგონა მე 2008 წელს საპატრიარქოსთან ერთად ვიყავი ისრაელში ექსკურსიაზე და მამაები ყველა ძალიან მარტივად ბარტყულაშვილი რაღაც და მეთქი ანუ სულ ყველა გვიანი მახსოვრებს ძნელად იმახსოვრებს ამ გვარს და ესე მარტივად და ბარტყულა ნიშნავს თურმე პატრიარქის თავსაფარს ბარტყულა და მაქედან მოდისო და მე თან ჩემი წინაპრების სია ქონდათ და რაღაც ესეთი წამოღებული უკვე რო იცოდნენ რა რომ ან 34 მამაო იყო და მარტო მე რა ანუ მამაოებში და ხო და ანუ და პირველად გავიგე რაღაც რომ რელიგიურს ჭრილში უკავშირდებოდა რა ანუ რაღაც ესეთ ბარტყულ არქმევია პატრიარქის იცი რა მე არ ვიცი შეამჩნიე თუ არა მე შენი ხელის გულს ვაკვირდებოდი აი ხელის გულს ვაკვირდებოდი და მინდა გითხრა რომ ძალიან დიდი სიცოცხლის ხაზი გაქვს ძალიან დიდი სიყვარულის ხაზი გაქვს და დიდი კარიერის ხაზი გაქვს ოღონდ ამ კარიერაში რა იგულისხმება არ ვიცი რატო ამოისუნთქე ესე დიდი კარიერის ხაზეო ანუ ზოგადად ანუ ეზოთერიკები და ასტროლოგები საერთოდ ჩემზე ძალიან ისე იძახიან ხოლმე რაღაც რომ ხო მე არ მინდა ეზოთერიკა და ასტროლოგია არა ნუ გაგიკვირდება ჩემო ნუ რაფერი ხო შეიძლება ეს ხაზების სიტუაციაც რო იცი ეს ხო ეზოთერიკული საკითხებია ანუ კი ბევრი რამე ვიცი ბევრ რამეს მალავ ნიკოლოზ რა მაინტერესებს იცი ხო ჩაცმაზე ვსაუბრობდი რატო განსხვავებულად რატო როგორ ადამიანებს აქვთ მიდრეკილება განსხვავებულად ჩაცმისა ბავშვობიდან არის ეს ჩემი აზრით პირველ რიგში ანუ აღზრდის 12 წლამდე პერიოდში რაღაცები ყალიბდება ფსიქოლოგიურად მე ჩემსას ვიტყვიჯებ პირადად რა და მე
პროტესტი მქონდა, რაც იმდენ შავფერს ხედავდი, რომ ჯერ თავიდან ან მე ეგრევე ვთქვათ ვიწყებდი რაღაცა ყვითელი შორტით რომ დავდიოდი და ჯერ პატარა ვიყავი რა, და რატო რაღაცა ან ეს რაღაცეები. მე ნენელა ჩავმიყალიბდა, რომ სულ თეთრები მეცო ხოლმე, მე თეთრი წითელში ესე ურევდი და ოღონდ სადამ მიყვარს ყველა წარწერები, რაღაცა ფირმები რა წერია, გუჩი, შმუჩი რაღაცები, ეგეთი ანუ ხო რა, ანუ არ იმავშრები და მიყვარს ან რა ვიცი გუჩი, შმუჩი, კარგი რაღაცა. ხო და ბოლო პერიოდში, ანუ შეიძლება თქვათ რაღაც ოფიციალურ სიტუაციაზე შეიძლება ცოტათი კიდე შეიძლება ხანერა ჩავიცვა, მაგრამ უფრო ესე თავისუფალ სტილს ვიცმევ ხოლმე, რატო? იმიტომ რომ როგორც გითხარი უკვე ჯანმრთელობაზე ძალიან ზრუნავ ზოგადად საკაცობრიო ჯანმრთელობაზე და აი ეს გამოჭედილი ტასაცმელი და ეს რეზინებით ქამრი და ასე შემდეგ ხო სისხლის ცირკულაციას ანუ ანელებს რა და ეს როდესაც მოშვებულია თუნდაც რელიგიური წარმომადგენლებს რატო აცვიათ ხოლმე ეს მოშვებული მთლიანად რომ სისხლის ცირკულაცია ეს ენერგია უნდა წავიდეს მთლიანად რა ხო და ხო, ნუ ნახე, ჩემთან სხვანაირად იყო, პროტესტი არ იყო ჩემთან იყო გაჭირვება. ანუ მე სხვანაირად მინდოდა, სურვილი მქონდა, არ მქონდა ახალი და პირველი რაც იყო აი სად გაირღვა სტუმრად მივედით და დიდარი ნათესავი ყავდა ერთი და რომ გავედით ლოჯში იყო ულამაზესი ფარდა საოცარი ფარდა და აი არაფერი არ მახსოვს არაფერი სუფრა რაღაცა არ მახსოვს რაზე საუბრობდით აი ამ ფარდას უყურებდი და ფიქრობდი რომ მე ეს ფარდა მინდა მინდა რომ მე ეს ჩამეცვა ეს ფარდა არ ვიცი შარვალის რაღაცა არ ვიცი და რო წამოვედით მე ძალიან ცუდად სწავლობდი ვიყავი ძალიან ჭკვიანი, წესიერი, კომპენსაცია იყო ალბათ ეს და მე მახსოვს აი ის ტონალობა, ის სურვილი, ის მუდარა დედა ამ ფარდას არ მოგცე მე. გაგიჟდა რა თქვინო ფარდაო? დედა ძალიან მინდა ეს ფარდა. აი ეს იყო პირველი ჩემი სურვილი. არასათამაშო არა მანქანა, არაფერი დედამიწის ზურგზე. არ მომდომია პირველი იყო ფარდა და სამ დღეში ეს ფარდა იყო ჩემი ეს ფარდა იყო სიმბოლიკა იმის რომ მე დიდ სცენაზე ვდგავარ და სხვათა შორის გუშინ გავიდა გადაცემა სადაც სცენა ადამიანის ცხოვრება დედამიწა სცენა და ჩვენ ვართ ადამიანები გავიმეორე პერიფრაზე გავაკეთე გუშინდელი გადაცემის და აი აქედან დაიწყო ჩემი უცნაური ჩაცმა. მის მერე მოვდივარ და მოვდივარ. მე ძალიან მიხარია რომ გიყავთ ყოველ დღე, ყოველ სურათში, ყოველ ვიდეოში, ანუ იმიტომ რომ ანათი პოზიტიური რაღაც და თან ახლა ისედაც ყველა ერთმანეთს გავს რაღაცეებში სამუშაო, სახლი, რაღაც უნივერსიტეტი თუ რაღაც სტანდარტები და ცოტა განსხვავებულობა შევიტანოთ. ამის საშუალება მაინც აქვს რომ შევიტანოთ რატო არა? კი. და აუცილებლად მის ვარცხნილობაზე უნდა გკითხო. იცი რა არის? აი მე არ მომიხდება თუ არა და აქ ეს თავი მაქვს ბრტყელი, იმიტომ რომ აკვანში გავიზარდე. და ამის გამო ვერ ვიჭრით მას, ან ვერ ვიხოტრავ. და რა არის ეს? რამეს გავს სიმბოლურია, რამე ახალი სტილია? ხო, ნუ ანუ ახალი შეიძლება მე აღმოაჩინე თუ მე სხვასაც ქონია, მაგრამ ანუ იყო ესეთი მომენტი, ერთი პერიოდი მე შლაპი დავდიოდი ხოლმე და მე რაღაცა პერიოდის შემდეგ თანაც ხელქვეყნებში რომ მოგზაურობ მზე და ანუ ასე შემდეგ კანი დამიტკეპნა და ისედაც ბრეიკდანსს ვეყავდი ადრე თავზე ტრიალისგან, ანუ აქ ცოტა ტრიალებ თავზე? ნუ ალბათ რამე რო იყოს დავტრიალდები, ნუ აქ ახლა არა, მაგრამ ანუ რამოდენიმე კრუგს მაინც შევძლებ ალბათ რა, ანუ აქ არა, მაგრამ სხვა რაკურსში ხო და ანუ რა მომენტი იყო იცი რომ ცოტათი შედარებით ნაკლებად ამოდიოდათ ხლად ხო და ხან ზოგჯერ მთლიანად ვიპარსავდი ხან შლაპი დავდიოდი ხან რაღაცა და როცა ის მოხსნა დავიწყე ანუ შლაპით რო აღარ მიდოდა სიარული ანუ ყოველი მეორე რაღაც არ ვაი რაღაც გადანერგვის რაღაცა აქ ის ყველა რაღაცას მირჩევს და მეთქი მე არ მაწუხებს კაცო რა ვიცი ხა და ხომ ამ რაღაცნაირად მე არ მაწუხებს და უხსნი რომ რა მომენტი ეს ადამიანები სულ რაღაცისკენ იბრძვის რა და მე არის რომ თქვა აი მაგათად მეგობარი მყავს რომელიც აი დიდი შრამითაა და ბოლოს მაინც არ ამოუვიდა ანუ გადაუნერგეს და რაღაცის ანუ მე ახლა არც არავის არც იმოშვრები არც რეკომენდაციას
მაკვიხით არ ვიძახი რა. მაგრამ ბევრი რაღაც მომენტებია, რომ შენ თავზე შეიძლება ბევრი რაღაც ექსპერიმენტები ატარო და ბოლოს თმა მოგივიდეს, მაგრამ უკვე ვთქვათ, უკვე ანუ ჭაღარა იყოს და აღარ გინდოდეს ვთქვათ ჭაღარა ან რაღაც. მე ხლა რავი, რაც ვარ ესა ვარ, რა მე მარტივად ცხოვრობ ერთ სიტყვით და წინდან ძალიან მომწონს ესე რო არის და თან ეხლა ესე დავიტოვე ერთხელ, გამოვედი და ყოველი მეორე რომ დაიწყავე რა არის და მოივას და რამე, მე რო უკვე ანუ ისავქენი და აზრი არ გაინტერესებს. იმიტომ რომ მე ანუ არ ვითვალისწინებ არა ადეკვატურ რაღაც. ჩემისთვის არა ადეკვატურია რომ ჩემ პირად იმაში მე ხარ გეუბნები წვერი როგორ გაქვს თუ რა, ნუ ყველა სხვადასხვა ადამიანები ვარ და უბრალოდ რასაც მიჩვეულები არ არიან უცბად გონიათ, ვაუ, ხდებით რაღაცა და აფერი მე ვარ რა. სხვა რაღაცები ჩემისწავლე ვინ ვარ, ხო? აი ეს არის რა. ძალიან საინტერესო ადამიანი ხარ და აუცილებლად უნდა გკითხო. რა არის სიკვდილი? უკაცრავად ნახე არ წაგეშველები კი არა, მე ჩემსაც გეტყვი ძალიან. მე რა მგონია, იცი? ჩემი ხედვა მაქვს. ადამიანი კვდება და ადამიანი გარდაიცვლება. აი ჩემი მოსაზრებაა ინდივიდუალური. ადამიანი რომელიც არის ბოროტი, ცრუ, ისეთი ადამიანები კვდებიან და მთავრდებიან. მოკვდა და არიან ადამიანები, რომლებიც გარდაიცვლებიან. შენი აზრი მაინტერესებს. პატარა შესავალი დავიწყებთ, შეიძლება რომ მამა მიცოდა ხოლმე, მამაც ვერძი იყო სხვათა შორის და იცოდა ხოლმე რა რაღაც ადამიანებზე ცოტა ისე სხვა იუმორი უყვარდა ძალიან რა და ესა რა ქვია. მე რა მოხდა კაცო, ახალგაზრდა მკვდარი არ გინახიაო? ანუ მოდროი კი იყო რაღაც ერთ, მაგრამ ანუ არ თვლი და იმას რომ სადღაც რომ ისეთ ადგილას მიდივარ თუ აი წამოსულიყო ჩვენთან ერთად რომ რაც იმიტომ რომ ანუ ზოგი არის რომ თქვა აი რაღაცა სიტუაციაშია რომ ის ანუ გინდყოფილა გინდა რა თავისთვისაც შეიძლება. მაგრამ ჩემი აზრით ყველა ადამიანში რაღაცა რაც უნდა გამოღვივდეს უბრალოდ რა რაღაც სხვა მომენტი აკლია და რაც შეეხება კონკრეტულად სიკვდილს ამაზე გინდა არ გინდა ადამიანები რომ ვიბადებით და აღმოჩენი ადამიანები სულ ვეძიებით ხო რა არის როგორ არის დაწყებული რელიგიურად ეზოთერიკულად აქედან იქიდან და ყველას გვაინტერესებს და რაღაც თემები არის რასაც თქვა შეიძლება ვერ ამოხსნათ ისაც თუნდაც ჩვენს გარშემო რამხელა ველები ტრიალებს და არის რაღაცა ხალხი ექსპერიმენტობს აქედან რომ ხელს ესე იზავს იქ შეიძლება გადავარდე ხო და 1000 რაღაცეები და აი ძალიან ძიებას ხო შეიძლება დიდი რაღაცები დავუკარგინოს და მე ანუ რაღაცა პერიოდში შევწყვიტე რომ ანუ თუნდაც იმის შემდეგ რა ხდება და როგორ ხდება ეხლა დღეს და აქვს ცხოვრობ ეხლა ვარ მე ბედნიერი ეხლა მიყვარხარ და მე ანუ არ უგეგმავხდები რომ რაღაც აი მოდი ეხლა ამას ვიზავრო 5 წლის შემდეგ მე მიახლოებით შორი გეგმები რაღაც გამაჩნია მაგრამ დღეს და აქ ვიყოთ ცოცხლად სიყვარულით აი ესაა ჩემთვის ყველაფერი ნახე რა საოცარი ის არის არ ვიცი ეხლა რომელი ჯობია მაგრამ მე რა მაქვს იცი აი დაუშვათ ვიღაც ადამიანი რაღაცას აკეთებს ისეც რომელიც გული დაწყდა ან რაღაცა მაინც მოვკვდებით მე ვამბობ და ამით როგორ ნუგეშს ვამბობ იცი მოდი გაიხარე რა მაინც მოვკვდები და გაიხარე და სად მივაგენი კიდე იცი ძალიან საინტერესო ის იყო ულამაზესი უძვირფასესი ბეჭედი მიკეთია გაოცებული ვუყურებ მაჩუქეს და ვფიქრობ რომ ეს ბეჭედი მათხოვარია ცხოვრება მათხოვა დამთავრდება და სხვა წაიღებს მიხვდი და ამიტომ ნივთიერმა ღირებულებამ ჩემთვის ფასი დაკარგა ეხლა ამას არ ვამბობ რომ ძვირფასი რაღაც არ მომწონს ან გადავაგდებ ესე მაგრამ არის ვიღებ და ვიცი რო გარდავიცვლები სულ ვიცი გიყვარდეს სიცოცხლე გახსოვდეს სიკვდილი და აი ამ ცოდნამ უზარმაზარი ენერგია მომცა და განვიცი ტკბობას და ყველაზე მეტად რა მომხიარულებს იცი რომ ვამბობ სულ როგორ ახარ ბედნიერად კარგად ფანტასტიკურად არ ჯერათ ადამიანებს და გულში ფიქრობ ღმერთო რატო არ ჯერათ მოკლედ ჩვენი დრო ამოიწურა ამით არ დამთავრდება ჩვენი ურთიერთობა მე აუცილებლად გადაცემაშიც მოგიწევს ხარა კურსში იქ უფრო ბევრ საინტერესო ამბებს განვიხილავ და მოყვები იმიტომ დარწმუნებული ვარ იმდენი რაღაცეები გაქვს
რომ მეტი არ როგორ შეიძლება. ხარ სამყარო თავისით ხდება რა. სამყაროში კიდე ინფორმაცია უსასრულოა, ასე რომ. დიდი მადლობა ჩემო კარგო. და გულმა ვიწყი ხარ? ადრე ციგნებს შუქნიდი ხოლმე ადრე ციგნებს შუქნიდა. ესე იგი განსხვავებული შარვალია ეს ძვირფასო რადიო მსმენელებო Facebook გვერდის მაყურებელო ესე იგი ერთი სული მქონდა არ გავაშლებინე სპეციალურად მითხრა რომ შარვალიაო უკვე მომეწონა დაკეცილი არ ვიცი როგორია თქვენ თვალწინ უნდა და ზუსტად შეხედეთ ისეთი მე რომ მიყვარს. მოკლედ, თავისუფლადაც და განსხვავებულადაც რა. დიდი მადლობა, არ გემშვიდობები. დროებით, ჩემო ძვირფასო მაყურებელო, მსმენელო, არც თქვენ არ გემშვიდობებით.